Salami, დიდი ხანია ვიდეო არ ჩამწერია. მაგრამ ანიშნავს რომ მასალას რა ვაკრო. Salam აქვს თავი მოვავი დამონტაჟებას, აკუტიცებას, მოყოლას ყველაფერს რაც ხდება. დღევანდელი ვიდეო მინდა ესე საწოლზე ვზივარ. სარეცხი მაქვს დასაკეცი და კარადაში მოსთავსებელი და ამის ფონზე მინდა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიმსჯელო. Ну, მე ჩემთვის აქ და მე თქვენ თუ გეკნებათ დასამატებელი რამე და თქვენი მოსწრებები, თქონდა კომენტარების ნაწილშიც შეგვიძლია განხილოთ და ეს არის განათლება და განათლების და ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. Ну, საქართველოში საქართველოში ძალიან ის არის, ყველას უნდა კონდეს დიპლომი, ყველას უნდა კონდეს უმაღლესი დამთავრებული და ყველა უნდა იყოს პროფესორი და დირექტორი. ამათან ნახავთ ცალი ხელით რამდენი ხანი ბუნდები დაძმის დაკეცოს და ნახარისხებას. მოკლედ, საქართველოს ხო ტენდენციაა, რომ ყველა უმაღლესი უნდა ჩააბაროს, რომ ოჯახის სიამაყეა ყოველი დიპლომი, რომელსაც ბავშვი აიღებს. ამ დროს ეს ბავშვები არაფერს არ აკეთებენ, დაატრიკინებენ წინ და უკან აბსოლუტურად უაზროთ, არც ლექციებს ესწრებიან, არც რამე გამოაქვთ უნივერსიტეტიდან და მოკლედ ყვილი ამბავი და მოკლედ. მერე გამოდის ისე, რომ ეს ყველა დიპლომ ვაივაგლახით აღებულ ტიპებს ჭირდებათ ნაცნობები, რომ სამე მოაწყონ ვინმე ოჯახის ნაცნობი, რომელიც სტაჟირებას დააწყებინებს ან რაღაცა ესეთი, იმიტომ რომ სინამდვილეში არანაირ ცოდნას არ ფლობენ, არანაირი პასუხისმგებლობა არ გააჩნიათ, არაფერი არ უსწავლიათ გარდა საგნისა, რომელიც უნდა ისწავლოთ საერთოდ, ანუ არც პასუხისმგებლობა არ უსწავლიათ და ცხოვრების გაკვეთილიც არ მიუღიათ რა, იმიტომ რომ მშობლები ხდიდნენ სწავლის ფულს, აძლევდნენ გზის ფულს, რა ვიცი მე, რის ფულიც არის, წიგნების ფულს და სინამდვილეში მათ თითის თითზე დაკვრაც არ უწევდათ ხშირად და რის ვაივაგლახიდან გადაიწერდნენ გამოცდას ან რაღაცა დაიზეპირებდნენ ერთი დღისთვის. მოკლედ, ძალიან ბევრია ხო ესეთი რეალობა, ხა ადამიანი რო ზარმაცია და ზოგადად თუ აქვს შანსი რომ საიდანმე გამოძრეს უყველაფრო და უძალეს მოეთ, რა თქმა უნდა, გამოძრება ყველა ეგეთები ვარ, განამი არ ვარ და განამი არ ვეძებ ჩემი სიზარმაცის გამოსაკვებ ხერხებს. ხოდა მოკლედ, ყველა ამბავია რა, პროფესიონალები გამოდიან ერთი ან ორი მაქსიმუმ კურსიდან, სადაც ვთქვათ 100 კაცია, სადაც 500 კაცია, ნუ იქ შეიძლება ცოტა შესაძლებელი იყოს. მაგალითად ძალიან საინტერესოა, რომ ინდოელები, რომლებიც საქართველოს ჩამოდიან სამედიცინოზე სასწავლად, პირველი იმიტომ ჩამოდიან, რომ მათთან ძალიან ძვირია სწავლა, მეორე იმიტომ ჩამოდიან, რომ აქ კარგად ასწავლიან სინამდვილეში სამედიცინოზე, მათგან მაქვს მოსმენილი, რომ ნაბეროთ რო კარგი პროგრამაა და წარმოიდგინეთ რამხელა ძალისხმევას, რამხელა ხარჯს იღებენ, იმიტომ რომ მართლა ისწავლონ და მერე ინდოეთში ექიმი ძალიან დაფასებული პროფესიაა და ძალიან კარგი შემოსავალი აქვს, ისინი მართლაც ყველაფერს აკეთებენ, რომ ისწავლონ უცხო ქვეყანაში, აბსოლუტურად უცხო ენაზე, თან ქართული ხო არ არის, ინგლისური, ანუ საერთაშორისო ენა რო იყოს, ხშირად წიგნების და რესურსების დიდი ნაწილი არც კი არის მარტივად ხელმისაწვდომი მათთვის. ხოდა სადღაც ჩერდი, მოკლედ ეს ორი პროფესიონალი მივიღეთ 500 კაციდან, მაგრამ მათაც რა თქმა უნდა ხა ჭირდებათ პრაქტიკა, უნდა გავიდეს დრო, ნახონ რეალურად როგორია მათ შეძლებების საქმეში, ანუ თეორია ვისწავლეთ კარგია, მაგრამ ძალიან ხშირად პრაქტიკა ძალიან სხვა რაღაც არის ხოლმე ბევრ პროფესიაში, თუმცა თუ ის პროფესიებს ავიღებთ, როგორც არის იურიდიული, ვთქვათ რაღაც ესეთები, მედიცინა, ფიზიკა, მაგრამ ფიზიკა ალბათ ესეთი ცდებითაც ისწავლება, ამიტომ უფრო აქ წარმოადგენა. Ну, მოკლედ, როგორც არის. და განარჩენები არიან ჩეულები, ბალასტი. ხო, საწყენად ღერს ალბათ, მაგრამ ეგრეა, სამწუხაროდ. ამ დროს წარმოიდგინეთ 21 საუკუნეში ვართ. ამ საუკუნეში, ამ ეპოქაში, როდესაც ინფორმაცია ხელმისაწვდომია, აი რა ვიცი, ზუსტად სამწკაფში, ხო? აღარ არის საჭირო ნახევარი წელი ეტლში და ქემში ჯდომა იმისთვის, რომ სადღაცა ალექსანდრიაში ბიბლიოთეკაში მოხდე და იქ რაღაცა ხელნაწერი წაიკითხო, ხო? ან რა ვიცი, აქედან ვატიკანში ჩახვიდე იმისთვის, რომ
რაღაცა დიდებულს გაეცნო. უბრალოდ ორჯერ უნდა დაწკაპო რაღაცა ანუ გაჯეტზე და მთელი ინფორმაცია ციფრული სახით გაქვს ჯიბეში, ტელეფონში, რავი, რაშიც გინდა რა. აი ეგეთ ეპოქაში ვცხოვრობ, წარმოიდგინეთ. და ადამიანები ჯერ კიდევ არ სწავლობენ ნორმალურად, არ იყენებენ ამ რესურსს. ამ დროს იცით რამდენი ფასიანი თუ უფასო სასწავლო რესურსია ინტერნეტში, რომელსაც პრაქტიკოსი პროფესიონალები ასწავლიან. ბმულებს ვიდეოს აღწერაში ჩავსვარაც გამახსენდება, ხანის აკადემია, კურსერა, სკილშიარი, აი მე კიდე რაღაც Google-სა 1000 სასერტიფიკატო კურსები ვთქვათ, Google რეკლამის გაშვებაზე, რომელიც ოფიციალურად უნდა ისწავლო, ჩააბარო გამოცდა, აიღო სერტიფიკატი და შეიძლება ანუ მე იციეს საქმე, რაც ციფრულ ეპოქაში ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ყველა კომპანიას უბეჭდება ონლაინ რეკლამა, Facebook-ზე პოპულარობა, Instagram-ზე ცნობადობა, მოკლედ. რავი, ციფრული ერა, ხო, ეგრე არის რა. უკვე დან შემოკლდა გზა ჩვენიდან ცოდნამდე, ჩვენიდან ინფორმაციამდე. მართლა აღარ არის საჭირო, რომ უბანში ერთი ბიბლიოთეკა იყო, მაგალითად მე ვცხოვრობდი მუცუბიძეზე და იქ ვაჟებშალაზე იყო ერთი ბიბლიოთეკა, რომელშიც შეიძლება და იქ უბნიდან დარეგისტრირებულიყავი და ორ წიგნზე მეც არ გატანდნენ. სკოლაშიც ჰქონდა ბიბლიოთეკა საკმაოდ კარგი შესაძლებლობის და იქაც ორ წიგნზე მეც არ გატანდნენ, ამ თქვა რაღაცა ის იყო რა და იმ წიგნსაც სემესტრის ბოლოს აბრუნება უწევდა და ხანდახან უ ესე ჩქარა ვერ კითხულობ ხო ადამიანები თმეთეს ბავშვობაში და უფრო პატარა ასაკში. აქედან გამომდინარე უფრო რთული იყო რაღაცა, ინფორმაციას მოძიებოდი, უფრო წიგნიერი ყოფილიყავი, უფრო ერუდირებული. საბჭოთა ენციკლოპედიაში წარმოიდგინეთ ესე ამ ხელა წიგნებში ვეძებდით მასალას, რაღაცა პროექტები რომ მქონდა ხოლმე და პრეზენტაციები გასაკეთებელი, აუ გადმომიღებდა ბიბლიოთეკა 12 ტომ ენციკლოპედიას და მიიდი ახლა ამბანის მიხედვით, ეძებე რა წერია, ნახე, შეადარე, ისკენი, ესკენი. ეხა უბრალოდ ყველაფერი არის მართლა ორ წყაბზე, დახარისხებული, გაკეთებული, ვიღაცის მიერ აკინძული, გაშალაშინებული, ბოლოს მორალიც კი გამოტანილია, რომ ზედმეტად დაფიქრება არ მოგიწიოს, მამის ამ ლეველზეა დამუშავებული მასალები ინტერნეტში, ხო? და ადამიანები მაინც მიუხედავად ყველაფრისა, სულწუნებენ, რომ არ აქვთ ფული, რომ ისწავლონ, აი, არ აქვთ რესურსი, სახელმწიფო არ ეხმარება და ამ დროს შეიძლება მშობლები იხდიდნენ 2000 ლარს ან მეტს იმისთვის, რომ მათმა ბაღარტმა ტრაქში გამოსასმელად აიღოს დიპლომი, რომელიც საერთოდ არ ასახავს მის ცოდნასა და უნარებს. რაც საცილოა, მაგრამ უფრო სევდიანია და ნამდვილად არ იძლევა იმედის საფუძველს. ხო და თანამედროვე ბავშვები, მე ვუყურებ ჩემ მეგობრებს შვილებს, ინტერნეტის საშუალებით, ეგ ონლაინ რაღაცა მარტივი თამაშებით და YouTube ვიდეოებით ინგლისურ სწავლობენ ხალხო. ჩვენ რო რუსული ვიცოდით, იმიტომ რომ ჩემ თავობა პოსტკოში მე ხა 35 წლის ვარ, ჩემი თავობა რუსულს სწავლობდა და იგებდა რაღაც მულტფილმებიდან და ნუპაგაძის ყურებიდან და რაღაცა ესეთიდან და ეხა ტიპები ინგლისურ სწავლობენ ეგრე მარტივად. აი ძალიან ჩვეულებრივად, ისე რომ მერე თვითონ ეკონტაქტებიან უცხოელებს, უპრობლემოდ, უკომპლექსოდ, ძალიან თავისუფლად. წარმოიდგინეთ, რამხელა შესაძლებლობები გაიხსნათ ამ ბავშვებს, ხო? ჩემ ბავშვობაში ინგლისურის მასწავლებლად დავდიოდი, ჩემი ოჯახისთვის კაი საკაიფო ხარჯი იყო რა. ეს ცალკე გათვლილი იყო, რომ აი მარიამს ინგლისური უნდა ასწავლონ. და ისეთი არ ყო რა, მარტივი რაღაცა 90-იანებში ბავშვს ინგლისური ასწავლო. საკმაოდ ისეიყო ოჯახს უნდა დაეგეგმა რა. და თან რა ვიცი, თითქოს ჩემი ოჯახი დიდად ესეთი ღარიბი ოჯახი არ იცვლებოდა, რომ იყო რა ნორმალური. რა თქმა უნდა 90-იანებში ძენი არ ყოფდა ლევად გამოყვანილი და ჩვენ სანთლებზე ვიყავით, მაგრამ ანუ აი რაღაცა პირველადი საჭიროებები მეტნაკლებად დაკმაყოფილებული ქონდა. ხამბიზა ჩემი გვეხმარებოდა, მამა ჩემი იყო უცხო ქვეყანაში წასული სამუშაოდ და ნუ მოკლედ რაღაცა ესეთი ამბებით ცხოვრობდით რა, ერქვა. ალბათ მაშინ საშუალო ფენა თუ არსებობდა,
ეგ იყო ჩემი ოჯახი. ალბათ ეგრე ითვლებოდა რა. ხო და მაგ დროს წარმოიდგინეთ უცხო ენაზე წიგნები იყო ძალიან ისეთ ჩემ სკოლაში, სკოლაში გერმანულს სწავლობდი და ბიბლიოთეკაში იყო გერმანულად ისა რა ქვია ძმები გრიმების ხაპრები. ხო, ძმები გრიმების ხაპრები იყო გერმანულად და ვაიმე, რა თქმა უნდა, არაფერი არ მეცდები, იმიტომ რომ ხა სკოლის გერმანული ეგრე არ მქონდა ნასწავლი და განცოტა ხანი ვსაუბრობდი სულ 4 წელით რაღაც. მაინც ისე მიხაროდა რომ დიდი სამბი წამოიღე სახლში, თან მამა ჩემსაც ჰქონდა ის იმასაც ბავშვობაში გერმანულს სწავლობდნენ და მასაც ჰქონდა რაღაც ხაპრების წიგნი, რომელიც გადათვალიერებულ, გადმოთვალიერებულ, გადაკითხულ, გადმოკითხული მქონდა ჩემი ჭკუით და მოკლედ ერთი ფუფუნება იყო რომ შეიძლებოდა რაღაცა უცხო ენაზე მეპოვა ხაპრების წიგნი. მეტყო სანამ მე სუფს ამოურიე დავნელდა კიდე სამასობაში. ესე ჯობია ალბათ. ხო და რატო ვიყაპარეკი ამდენი? ამ ეპოქაში როცა სწავლის ყველა შანსია, ყველანაირი რესურსი ხელმისაწვდომია საერთოდ. ნებისმიერ ენაზე, ნუ ქართულის გარდა. თუმცა ქართულადაც არის უკვე რაღაც რაღაც თემებზე წინ წასული ეგამბავი. და ჩვენ მაინც უთუნებთ იმაზე, რომ რაღაცა ვერ ვისწავლეთ, რაღაც არ ვიცით, დასაქმების პრობლემა გვაქვს. კი, სიზარმაცე ხერი რამეა და ხანდახან ძალიან გვიჭირს საკუთარი ქმედებების სისტემატიზაცია და კალენდარში მიყოლა და დედლაინები და დროულად შესრულება, მაგრამ როცა საქმე ეხება ჩვენ შემოსავალს, კეთილდღეობას, ცოდნას, უნარებს, ფიქრობ რომ აბსოლუტურად დაძლევადია ონლაინ სწავლა, თვით დისციპლინა და ჩემი აზრით განათლების და ცოდნის მიღება ისე ადვილი როგორც ახლა არასოდეს ყოფილა ჯერ. ალბათ კიდე უფრო გაადვილდება ტექნოლოგიების განვითარების ფეხთაფეხთა, შეიძლება პირდაპირ ტვინში ჩაგვიტვირთონ ხოლმე საჭირო ინფორმაცია, რაც ნუ აბსოლუტურად გაგვეზარმაცებს ალბათ, მაგრამ ჯერჯერობით ესეა და გვინდა, თუ გვინდა სწავლა და გვინდა განათლება, რესურსები ხელმისაწვდომია. უპასო, ფასიანი, დაბალფასიანი, მაღალფასიანი, ინდივიდუალური, ჯგუფური, უფასო ტრენინგები არის ათასნაირი, რომელსაც სხვა სხვა არასანთავრობო ორგანიზაცია ატარებს. მოკლედ მონდომების ამბავია რა, ნამდვილად არ გვაქვს საწუწუნო არაფერი, რომ აი რაღაცა გვინდა და ვერ ვწავლობთ. მით უფრო რომ ძალიან ბევრი უფასო ტრენინგი და კურსი 16 წლიდან არის ხელმისაწვდომი, უფრო პატარებისთვის არსებობს რაღაც ონლაინ თამაშები სხვა სხვა უნარების დასასწავლად, რომელიც შობლის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა გააკეთოს. მოკლედ მოინდომეთ და ცოტათი ძალის ქვედა დახარჯეთ, რომ მოიციოთ. მე რაც გამახსენდება ისე და ისევ აღწერის ველში ლინკებს დავტოვებ სხვა სხვა ძალიან კარგი სასწავლო რესურსების, მათ შორის Google-საც აქვს თავისი სასერტიფიკატო კურსები და გონია რომ რაც უფრო მეტი იცი, უფრო ცოტა იცი, მაგრამ უკეთესად შეგიძლია გამოიყენო ის, რაც კარგად ისწავლე. ხანდახან ისეთი უცნაური ცოდნები მადგება, რომელზეც მთელი ბავშვობა ვამბობდი, რომ აი რისთვის მასწავლიან, რაში მჭირდება, ცხოვრებაში არ გამომადგება, მაგრამ ცდებოდი. შეიძლება მაგალითად მთელი ფიზიკა რაც სკოლაში მასწავლეს, რაც მახსოვს, არ გამომადგენს, არ დამჭირდეს, მაგრამ ის წრულწრული რაღაც დეტალები, აი ესეთი ყოველდღიურობაში რა ფიზიკასაც ვაწყდებით, რა ქიმიასაც ვაწყდებით, ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრ ამაში წამდგომია. მოკლედ გამოიწვით არხი და მომდენო ვიდეომდე. ვიცი რომ ნელა ვარ, მაგრამ ვცდილობ, მართლა ძალიან ვცდილობ, რომ ვიდეოები ხშირად ავდო. ბედნიერად.